მომეცი ჩანთა. კიდევ რა გინდა? დაიჭირე. მომეცი ჩემი ჩანთა. არა, არ მოგცემ. მეტი საქმე არ მაქვს. მომეცი ჩემი ჩანთა. არ მოგცემ. რა იყო? სულელები ხართ? აქ არავინაა. წავიდეთ. ჩემი შურის ძიება სასტიკი იქნება. ინანებენ რომ საქმე ჩემთან დაიჭირეს. დორა, არ ინერვიულო, შენ უბრალოდ უნდა გადმოხტე და შეაშინო ჩოგბურთელები. მილანა, დარწმუნებული ხარ რომ ბაყაყებს ესმით შენი? რა თქმა უნდა ესმით. ის იმ ჩოგბურთელებზე ჭკვიანიც კია. კარგი ვიჩქაროთ და დავმალოთ დორა. წავიდეთ. დენს ჩოგბურთელების კარადებია? ო, დარწმუნებული ვარ, აქალაგებდნენ. სასაცილო იქნება თუ ჰალკის აღმოჩნდება. ბეისბოლის მოთამაშევ, შეწყვიტე ხუმრობა. ჩვენ ახლა არ ხუმრობთ. კარგი რა, ბიჭებო, მოდუნდით, ხუმრობა უნდა შეგეძლოთ. მერთო რა ბავშვი ხარ. ნუ მეძახი, მაღიზიანებს. რას აკეთებენ ეს სულელები? ისინი ჩვენს გეგმას ჩაშლიან. ეს ბონიას კარადაა? კი, ეგა. ო, არა, აი ესა. არა, აი ეს არის მისი კარადა, მეგობრებო, ბეისბოლის მოთამაშევ. გაიწიე. მეგობრებო, აქ გომბეშოა. ეს ჩემზეა, არ არის ჩემზე. არ ინერვიულო, მე გიშველი. ბეისბოლის მოთამაშევ, გაგიჟდი? წავიდეთ. გეგმა ჩაიშალა. ჩავფლავდით. ო, ჯანდაბა, როგორი სასაცილო იყო. კინაღამ ჩავიფსი, სააბაზანოში მივდივარ. მოდი ბუშტო, გელოდები, იჩქარე. დიდხანს ნუ დარჩები? ო, ის მართლაც სასაცილო ისტორიას ყვება. ხო, მაგრამ მისი ნათქვამის ნახევარი ტყუილია. მერე რა, სასაცილოა. ოჰ, ჩემი კისერი დამღალა ამ ბინტმა. ვერ ხედავ სად მიდიხარ? შენ პირდაპირ წინ უნდა იყურო და არა შენ სულელურ iPhone 6-ში. ენჯი, ეს არის iPhone 13 Pro Max-ი. არ მაინტერესებს Pro Max-ია თუ რა. მაინც ლუზერი იქნები. მალე გავმდიდრდები და შენ ვეღარ დამიცახებ ლუზერს და მოგინდება ჩემთან მეგობრობა. ნახოთ. ახალი მანიკური გაიკეთე? სულელო, სად არის ლორა? თქვი სწრაფად. არ ვიცი, სხვებს გითხე. წადი სადაც მიდიხარ. სულელი. რატომ იცინი? ცხენები იცინიან რომ იცოდე. ჩვენ ადამიანები ვართ და უბრალოდ ვიცინით. კარგი ნათქვამია, კარგი იყო. ლუზერმა იცის თუ როგორ იხუმროს. შენ ჯერ კიდევ არ გაგიგია, ის ნამდვილად კარგად ხუმრობს. ვინ ჯანდაბა ხარ? რას გულისხმობ, ენჯი? ეს გუფია, ის დიდი ხანია რაც კამპუსშია. აქამდე არასდროს მინახავს. გუფი როგორ ხარ? გუფის როგორც მულტფილმში? ენჯი, გუფი ძაღლი კი არა, ადამიანია. დიახ, მე ადამიანი ვარ. ენჯი, ცუთხასიათზე ხარ? გამარჯობაც კი არ გითხოვს. ისე დაგწინი. ხომშვიდობა? წარმოიდგინე, ხასიათზე იმიტომ არ ვარ, რომ საუკეთესო მეგობარმა მიღალატა. ლორამ ვერანაირად ვერ წარმოვიდგენ. ხო, ლორა, სულელებო, სხვათა შორის თქვენც მალე უღალატებთ ერთმანეთს. ჩვენ სულელები არ ვართ. ენჯი, ეს ჩვენთან არასდროს მოხდება. ჩვენ უმაგრესი გუნდი ვართ. ხო, ჩვენ მეგობრები ვართ. შეწყვიტე მუშტების ქნება ყოველთვის. ის ძალიან ცუდი სანახავია. კარგი, ენჯი. სულელები. სად არის ბუშტი? ტუალეტში დაიხრჩო? გოგოებო, ნახეთ, ვიღაცამ ჩემს კარადაში გული ჩადო და აქ აწერია მიყვარხარ.
როგორი საყვარლობა? ეს სიყვარულის 100%-იანი გამოვლინება. ზუსტად ვიცი, რომ ეს მე მომწერეს უბრალოდ კარადები აერიათ. ეს მე დამიწერეს, რადგან ყველა ლამაზი ბიჭი კამპუსში მე დამყვება. არ გონია, რომ ძალიან დიდი წარმოდგენა გაქვს საკუთარ თავზე? არა, ყურადღებას საერთოდ არავინ არ გაქცევთ. გარდა მოცეკვავე ბეისბოლის მოთამაშეებისა. კიდევ ერთი ასეთი საქციელი და გუნდიდან წახვალ. ოჰოჰო, შემაშინე. შენ ნამდვილად არ ქმნი გუნდს. არც შენ. გაჩუმდით ორივე, შეწყვეტეთ კამათი. გუნდში ყველაფერს მე ვწყვეტ. ენჯი, იცი რა მოხდა დღეს? იცი ლორა, არ მაინტერესებს რა მოხდება შენს თავს. არ ვარ ხასიათზე, მაგრამ მაინც გეტყვით, რადგან ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ. იცი რა ლორა? აღარ მინდა რომ მეგობარი დამიძახო, გესმის? მოშორდი აქედან. რატომ ენჯი? გაბრაზებული ხარ, რადგან სუნამო არ მოგეცი შპრიცით. კარგი, აი შეხედე, მე გაძლევ. ესეც ასე, შეინახე შენი სუნამო. საოცარია, რა სანახაობა? ბონია რა არის? მეც მეჩვენე, არ არის სასიამოვნო ხალხის საუბრის მოსმენა. ჩვენ არ უსმენთ მათ, გავდიოდით და აზრი არ აქვს გოგოების გასახდებში დაპირისპირებას, თუ არ გინდათ რომ თქვენი ხმა ყველამ გაიგოს. ენჯი, შენი არ მესმის, უდანაშაულო ბატკანს ნუ თამაშობ, ყველაფერი გესმის. არაფერი არ მესმის, რატომ გაბრაზდი ჩემზე? ჯანდაბა ვერ გავიგე, რაზე ჩხუბობენ? შენ როგორც ჩანს დაგავიწყდა, რომ არსებობს საუკეთესო მეგობრის კოდი და შენის დაარღვიე. რა კოდი? რაზე ლაპარაკობ? არაფერი დამირღვევია. ხედავ, შენ არც კი იცი საუკეთესო მეგობრის კოდის შესახებ და მე აგიხსნი. შენი საუკეთესო მეგობრის შეყვარებული შეიძლება იყოს მხოლოდ შენი მეგობარი. ხალხთან კოცნამ დაარღვია საუკეთესო მეგობრის კოდი. არ არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. ის მოღალატეა. მეგობრის ყოფილ შეყვარებულთანაც არ შეიძლება გასვლა. თუ ისინი ჩხუბობენ, არ შეგიძლია. ხალხი შენი შეყვარებული არ არის. ის შენი ყოფილი შეყვარებულია და მას აქვს უფლება შეხვდეს ვისაც უნდა. რაც არ უნდა იყოს, მე და შენ აღარ ვართ მეგობრები და მოშორდი აქედან. დავიღალე შენი სულელური შეყვარებულებისგან. წადი, მოღალატე. გოგოებო, ლორა მიდის. მოსმენა არ არის კარგი. ჰო, შენი შეყვარებული არ არის, ყოფილი შეყვარებულია. ნახეთ ვინ არის აქ. მარტო ხელა ენჯი. ვიღაცას უღალატეს და ტირილს აპირებს. მოშორდით აქედან, ჩუგბურთელებო. აბა ბიჭებო? რა? სად მიდიხარ ენჯი? შენი საქმე არა, სულელებო, გამიშვი. რა არის შენ ჩანთაში? აბა მომეცი ვნახო. აიფონი დამივარდა. რა ჯანდაბა გჭირთ, სულელებო? კინაღამ ტელეფონი გამიტეხეთ. მომეცი ჩანთა. კიდევ რა გინდა? დაკ. მომეცი ჩემი ჩანთა. არ დავაბრუნებ მას. ღმერთო, როგორ მტკივა. მომეცი ჩანთა სწრაფად. არ დავაბრუნებ. რა იყო, იდიოტები ხართ? გონი ეს შენ გეკუთვნის. მადლობა ჰალკ. დაკ, წავიდეთ. ბიჭებო, დამელოდეთ. პატარა ენჯი, ყველაფერი კარგადაა? ხო, კარგად ვარ. შენ გადამარჩინე. შენ ჩემი გმირი ხარ. პატარა ენჯი, მე ხომ დაგბირდი რომ ყოველთვის დაგიცავ მეთქი. ჰალკ, ენჯი, შენ ხარ მოღალატე და არა მე. ჰალკ, შენ კი ნაძირალა ხარ. ამას ვეღარ ავიტან. აღარ მინდა შენი დანახვა. ლორა, შენ არასწორად გაიგე ყველაფერი.
მეგობრებო, მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაელოდეთ ჩვენს ახალ ეპიზოდს. ნახვამდის ყველას!